ახალციხის მერიის ორგანიზებით გამართული ახალგაზრდული ბანაკი დასრულდა ბაკურიანში. შეხვედრა გაიმართა მონაწილეებთანაც, დააჯილდოვეს სხვადასხვა აქტივობაში გამარჯვებული მოსწავლეები. ზამთრის ორდღიან ბანაკში 60 ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა. ახალგაზრდები თქვენ და ძალიან მინდა რომ აქტიურად ბაკურიანში სამი დღის განმავლობაში ჩვენს მუნიციპალიტეტში მცხოვრებმა 60 ახალგაზრდამ გაატარა ძალიან სასიამოვნო, დაუვიწყარი დღეები. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ახალგაზრდებისათვის. მომავალშიც ვგეგმავთ მსგავს აქტივობებს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ასეთ აქტივობებში და მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს მუნიციპალიტეტის მიერ დაგეგმილ თითოეულ ღონისძიებაში. ვუმასპინძლეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებს. პროექტი სრულიად დაფინანსებული არის ახალციხის მერიისგან. 60 ახალგაზრდა გვყავდა სტუმრად, რომლებმაც სხვადასხვა ახალგაზრდულ ღონისძიებებში მრავალფეროვან პროგრამაში მიიღეს მონაწილეობა.